მთიან ყარაბაღში არსებულ ვითარებაზე საუბარს უკვე სტუდიაში განვაგრძობთ. მიხეილ მირზიაშვილი, სტრატეგიული კვლევების რეგიონული ცენტრის დირექტორია, ჩვენი სტუმარი. საღამოშიდობისა ბატონო მიხეილ, მადლობთ რომ მოგზანდით ჩვენთან. ორი დღე ავაკვირდებით ვითარებას, რომელიც უკიდურესად დაიძაბა და ახლაც ურთიერთგამორიცხავი ინფორმაციები ვრცელდება იმის შესახებ, შეწყდა თუ არა საბრძოლო მოქმედებები. როგორ შეიძლება ამ ყველაფერმა პირველ რიგში იმოქმედოს საქართველოს? მადლობთ მოწვევისთვის. ვიდრე თქვენ კითხვას უპასუხებდა, მინდა ჩემი მწუხარება გამოუთქვა მსხვერპლის გამო, რომელიც ამ ინციდენტს მოჰყვა. ასევე მინდა ჩემი თანაგრძნობა გამოუთქვა ჩემ კოლეგებს სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან, რომლებიც ცდილობენ ნაბიჯ-ნაბიჯ ასე ვთქვათ, ააშენონ მშვიდობა, ნდობა ერთმანეთში და ასეთი კონფლიქტები მრავალი წლის ნამუშევარს უსაფრთხოებში გადაყრის ხოლმე. როგორ შეიძლება მან გავლენა იქონიოს ჩვენ ქვეყანაზე? ბუნებრივია, ჩვენი მეზობელი ქვეყანა ორივე და გავლენა და კავშირები უამრავი გვაქვს ჩვენ და დაწყებული ჩვენი თანამოქალაქეები, ეთნიკური აზერბაიჯანელები და სომხები ეს გავლენებით შეიძლება აქედან დაწყებული სტრატეგიული და უსაფრთხოების საკითხებში გავლენებით. ჩვენი ყველა დოკუმენტი, მე გულისხმობ სახელმწიფო დოკუმენტები უსაფრთხოების შესახებ ხაზს უსვამენ, რომ ყარაბაღის კონფლიქტი არის მნიშვნელოვანი საფრთხე რეგიონული უსაფრთხოებისათვის. მათ შორის გაყინულიც. მათ შორის გაყინულიც. მე მინდა ვთქვა, რომ არათუ ესკალაცია, თვითონ გაყინულ მდგომარეობაში ეს კონფლიქტი უდიდეს ზიანს აყენებს ქართულ, სომხურ და ქართულ-აზერბაიჯანულ ურთიერთობებს. მე მაგალითს მოვიყვან, მაგალითად აზერბაიჯანი ყოველთვის ეჭის თვალით უყურებს და გარკვეული გაღიზიანებას იწვევს თუ ქართული მხარე რამე ინფრასტრუქტურულ პროექტებს ახორციელებს სომხეთთან. სომხეთი სწორედ იმიტომ რომ არსებობს ყარაბაღის კონფლიქტი გარკვეულ პოლიტიკურ პოზიციას იჩენს უკვე ჩვენთვის მტკივნეულ აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის კონფლიქტებთან დაკავშირებით. როგორი იყო საქართველოს დამოკიდებულება ამ კონფლიქტის მიმართ ამ გასული წლების მანძილზე და როგორი შეიძლება იყოს ახლა? საქართველოს ქონდა ასეთი პოზიცია, რომ გარკვეულად ცდილობდა ლავირებას ორ მეზობელს შორის, რომელთანაც მართლაც განსაკუთრებული და კარგი ურთიერთობა აქვს. მრავალი მიზეზის გამო, რაც თქვი, ეს არის ისტორიული მიზეზი, ეთნიკური კავშირები და ასე შემდეგ. საქართველოს არც სომხეთთან აქვს პრობლემები და არც აზერბაიჯანთან და ამიტომ ცდილობდა გარკვეულ ლავირებას. მე ვთვლი, რომ ეს ლავირება იყო როგორ ვთქვათ, პასიური ლავირება. მე ვთვლი, რომ საქართველო ვერ იქნება პასიური, საქართველო უნდა იყოს აქტიური მშვიდობის მყოფელი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ კონფლიქტის ესკალაციაც, არათუ კონფლიქტის ესკალაცია, ასეთ გაყინულ მდგომარეობაში კონფლიქტი უდიდეს ზიანს აყენებს ქართულ-სომხურ და რა საშუალება გვაქვს ჩვენ საქართველოს სახელმწიფოს, რა საშუალება აქვს, რომ ესეთი მომლიგებლის როლი ითამაშოს? ეს შეიძლება იყოს ორმხრივი ურთიერთობები. მე ვთვლი, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ ევროპული ინტეგრაცია არის კარგი ინსტრუმენტი ჩვენთვის, ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, ევროპული სტანდარტის ქვეყნის განვითარებისთვის და ასოცირების შეთანხმება სწორედ ასეთი ინსტრუმენტია, რომელიც ჩვენ ქვეყანას გარდაქმნის ევროპული ტიპის ქვეყნად. მაგრამ ჩვენ გვაქვს ასევე რეგიონული ინსტრუმენტი, ეს არის აღმოსავლური პარტნიორობა, რომელშიც 6 ქვეყანაა გაერთიანებული, ესეც ევროსაინტეგრაციო, მაგრამ რეგიონული ინსტრუმენტია, რომელშიც სომხეთიც და აზერბაიჯანიც არიან. სამწუხაროდ მე ვერ ხედავ, რომ ჩვენ საქართველო ამ ინსტრუმენტს ვიყენებდეთ. პირიქით გარკვეული წარუმატებლობა იყო მაგალითად რიგის სამიტი, სადაც საბოლოო შეთანხმება, საბოლოო დეკლარაციას არ შეუერთდნენ არც აზერბაიჯანი და არც სომხეთი. მე ვთვლი, რომ აღმოსავლური პარტნიორობა არის ის საშუალება, როდესაც ჩვენ სომხეთთან ურთიერთობა, ჩვენ აზერბაიჯანთან ურთიერთობა პოსტსაბჭოური სტილის ურთიერთობიდან ზოგნებად DSS სტანდარტის ურთიერთობიდან შეგვიძლია გადავიყვანოთ ევროპულ სტანდარტის ურთიერთობას. მე შეგახსენებთ, რომ ევროპა ჩაისახა ორი ქვეყნის ურთიერთობით, საფრანგეთის და გერმანიის ურთიერთობით, რომელიც ბოლო ორ მსოფლიო ომში ერთმანეთის წინააღმდეგ იბრძოდა. ანუ ევროპული სტანდარტის ურთიერთობები არის
ჩემი აზრით საშუალება გარდაიქმნას კონფლიქტები. საპარლამენტო უმრავლესობის ფრაქციის თავმჯდომარემ გია ოლუსკიმ გააკეთა განცხადება, რომ საქართველოს ხელისუფლებამ უნდა უზრუნველყოს თქვათ მოსალაპარაკებელ ადგილად თბილისი. რამდენად ხედავთ თქვენ ამის შესაძლებლობას, როდესაც თქვათ მსოფლიოს ყველაზე გავლენიანი სახელმწიფოები და საერთაშორისო ორგანიზაციები მოუწოდებენ მხარეებს, რომ შეწყვიტონ სამხედრო დაპირისპირება? მე ზუსტად არ ვიცი რა დეტალებს გულისხმობდა ბატონი მოლსკი, მაგრამ რასაც მე ვამბობ მაგალითად, რომ საქართველოს უფრო აქტიური იყოს, ეს შეიძლება იყოს სწორედ ამ პოზიტიური აქტივობის ერთ-ერთი სახე. შესაძლებელი არის ეს გამახორციელოთ ჩვენ? ეს შესაძლებელია. მე უფრო მეტად ვიცნობ სამოქალაქო სექტორის საქმიანობას, თავადაც სამოქალაქო სექტორიდან ვარ. მე ვიცი, რომ სამოქალაქო სექტორისთვის, სომხებისთვის და აზერბაიჯანისთვის, ამ ორი ქვეყნის სამოქალაქო სექტორისთვის საქართველო არის ადგილი, სადაც ისინი ერთმანეთს ხვდებიან და რაც ვახსენე, დიალოგში არიან, აშენებენ ნდობას ერთმანეთში, რომ გამონახონ გზა ამ საკმაოდ ღრმა და მრავალფენიანი კონფლიქტის დასაძლევად. ვითარება ეხლა უკიდურესად დაიძაბა ისე როგორც არასდროს ბოლო 22 წლის განმავლობაში. როგორ ხედავთ რა, როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიძლება ველოდოთ უფრო მეტ ესკალაციას? ტენდენცია მართლაც არ არის დამოუკიდებელი. შარშან ჩვენ ვამბობდით, რომ 94 წლის სამშვიდობო შეთანხმება, ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების შემდეგ შარშანდელი წელი იყო, როდესაც ყველაზე სერიოზული დაპირისპირება იყო ამ მხარეს შორის და ვამბობდით, რომ ასეთი რამ არ მომხდარა აქამდე. სამწუხაროდ წელს ახლა ჩვენ გვიწევს თქვათ, რომ ასეთი რამ არ მომხდარა 94 წლის შემდეგ. თუ მაშინ ვამბობდით, რომ მაშინ ასე ვთქვათ ორიგინალური იყო ის დაპირისპირება იმითი, რომ მძიმე შეიარაღება იქნა გამოყენებული, ამ შემთხვევაში უკვე საქმე გვაქვს, როდესაც ტერიტორიების და პოზიციების დაკავება მოხდა, ანუ ტერიტორიულადაც შეიცვალა რაღაცეები. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ სამწუხარო ტენდენცია სამხედრო ქმედებების გაძლიერების. მე შეჩერდება თუ არა, თქვათ უკვე დაიწყო არაღიარებული ყარაბაღის მხარემ საუბარი იმაზე, რომ გარკვეულ პირობებზე წავა აზერბაიჯანმა ცალკეულად შეაჩერა საბრძოლო მოქმედებები. როგორ ფიქრობთ, შეიძლება ამით შემოიფარგლოს ეს მოვლენა? მე მჯერა ძალიან ბევრი ექსპერტი ამბობს, რომ ეს იყო რაღაც მცირედროიანი სამხედრო კამპანია, თუმცა ყველა ფიქრობს, რომ ეს საშიში თამაშია, იმიტომ რომ შეიძლება უკონტროლო რეჟიმში გადავედეს ასეთი წამოწყებები ჭალებში. მე იმედი მაქვს, რომ ეს არ გადაიზრდება ომში. სამწუხაროდ მე ცუდი პროგნოზისტი ვარ. მე მაგალითად არ მეგონა, რომ 2008 წელში შეიძლება ომი მოხდარიყო. დიდი მადლობა ბატონო მიხეილ იმისთვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. მიხეილ მირზიაშვილი, სტრატეგიული კვლევების რეგიონული ცენტრის დირექტორი, პასუხობდა ჩვენს კითხვებს. წარმატებებს გისურვებთ თქვენ და იმედია, რომ ეს კონფლიქტი მეტად აღარ გაგრძელდება.